მოგესალმებით, თქვენ ყურებთ ქუთაისი პოსტის სტუდიას, გადაცემას არჩევნები 2021. ჩვენ აგრძელებთ ქალაქის მერობის კანდიდატებთან შეხვედრას. ამჯერად ჩვენი გადაცემის სტუმარია იოსებ ხახამიაშვილი, რომელიც ქართული ოცნების სახელით იყრის ქუთაისში კენჭს. მოგესალმებით, მადლოსოსო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად. მეორე დიყით უკვე თქვენ ქუთაისში მეორე არჩევნებში ხებულობთ მონაწილეობას. რამდენად ადვილი იყო ეს გადაწყვეტილების მიღება და ერთგვარი ტესტიც არის ალბათ, ხო, და გამოვოდინები გაქვთ. მოგესალმებით, ჩვენ დღე მშვიდობის, მოგესალმები ქუთაისის პოსტის მაყურებელს. რა თქმა უნდა, ოდესაც შაშა გადაწყვეტილება იქნა მიღებული, ეს გადაწყვეტილება არ იყო მხოლოდ გარკვეულ მოკლე პერიოდზე გათვლილი, არამედ გათვლილი იყო, რომ უკვე მომდევნო, ასე ვთქვათ, რიგით ადგილობრივ თვითმართველობის არჩევნებზე მივიღებდი მონაწილეობას. რა თქმა უნდა, ამის მნიშვნელოვანი წილად განსაზღვრული იყო ასევე ის საქმიანობები და ის, ასე ვთქვათ, აქტივობები, რომელიც ამ ხნის განმავლობაში განვახორციელე. მე ჩემ გუნდთან ერთად, თუ გავითვალისწინებთ ლოკდაუნს გარკვეულ, ასე ვთქვათ, იანვრისთვის თვიდან გამომდინარე გარკვეულ, ასე ვთქვათ, სადღესასწაულო დღეებს, გამოდის, რომ ფაქტიურად სულ 7-8 თვე არის, რაც მერი ვარ, ვასრულებ ამ მოვალეობას, ვარამ თანამდებობაზე და მე ფიქრობ, რომ ჩემ გუნდთან ერთად ძალიან ბევრი კარგი საქმის გაგრძელება და ძალიან ბევრი ახლის დაწყება შევძელით. რა თქმა უნდა, გეგმებით სამომავლოც ძალიან ოპტიმისტური და ძალიან კონკრეტული არის. და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი თანაქალაქელები სწორ არჩევანს გააკეთებენ და ის გუნდი, რომელიც ჩემთან ერთად მოდის ქართული ოცნების სახელით ქალაქის თვითმმართველობაში, როგორც მერის პოზიციაზე, ასევე საკრებულოს მაჟორიტარული და პროპორციული წევრები, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი კარგი და ძალიან ბევრი პოზიტიური გაკეთება შეგვიძლია ჩვენი ქალაქის უკეთესი ყოველთვის. თქვენ მართალია 8 თვე იყავით ქალაქის მერის თანამდებობა 8 თვე გეჭირათ, მაგრამ მოსახლეობა მაინც პარტიას თხოვს, მისთვის არ აქვს მნიშვნელობა სახელს გვარს, ის ითხოვს საქმეს, ითხოვს თუ რა გაკეთება და მისთვის სულ ერთია 8 თვე ხართ, წინამორბედების გარკვეულ პასუხისგებლობას თქვენ გამოიბარეთ. რა თქმა უნდა. და არის ძალიან ბევრი შენიშვნები. მოდი ჯერ დავიწყოთ, რა სპირდებით ამჯერად ამორჩეველს, რა გეგმებით მოდიხართ, თუ კი ქუთაისელ ამორჩეველმა მოგცათ ხმა, რამე სიახლეს ველოდებით, თუ რამე ისეთი ძველი დაპირებები ვარი, ისინი გაცოცხლდება, როგორ იქნება? რა თქმა უნდა, არის ძველიც და იქნება და არის კიდეც ახალი. ჩვენ ერთი გუნდის წევრები ვართ, რა თქმა უნდა, და მე პასუხისმგებლობას ვგებულობ ყველა იმ დაპირებაზე იქნება თუ საომავლო თემასთან დაკავშირებით, რაც მანამდე იყო გაცემული და ასევე იქნება ჩვენს მიერ, ჩვენი გუნდის მიერ გაცემული. ჩვენი უმთავრესი ლოზუნგი და არა მარტო ლოზუნგი, ამბობთ რეალობა, რა ჩვენ გვინდა ჩვენ ქალაქში შექმნათ, ეს იქნება ქუთაისის თანაბარი განვითარება. აი ამისკენ იმუშავებთ მე და ჩემი გუნდი, რა თქმა უნდა, ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად, მათი აქტიური ჩართულებით, რომ ქალაქი განვითარდეს თანაბრად და თითოეულ უბანში მაცხოვრებელ ადამიანს კონდეს ხელმისაწვდომობა ყველა იმ სერვისზე, რასაც თვითმმართველობა, ბიზნესი და ასე შემდეგ თავაზობს ქალაქის მოსახლეობას. სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენ ვფიქრობთ და ამაში დაგვეხმარება, რა თქმა უნდა, ქალაქის გენერალური განვითარების გეგმა, რომელიც დაიწყო შარშან, გაგრძელდა წელს და მინდა ვთქვა, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი და ალბათ ამეთანხმებით თქვენს ამაში, რომ არაერთი 10 წლეული გავიდა, ქალაქი იყო ასეთი მთავარი დოკუმენტის გარეშე და ხა დღეს როცა გვეუბნებიან, რომ რაღაც ვიღა ჩართულია სუსი, შესესე რაღაცებით, ესო არის ამ დოკუმენტის დაკრინება, ჩვენ ძალიან ფართოდ ჩავატარეთ მოსმენები თითეული ეტაპზე, რაც საჭირო იყო ამ გეგმასთან დაკავშირებით და მიღებული გვაქვს უკვე ხედვის ნაწილი და რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ამის დასრულებას, უკვე დოკუმენტის სრულფასოვან მომზადებას და სწორედ თავარი თემა იქნება აი ეს განვითარება, თანაბარი განვითარება ქალაქის ყველა უბნის. რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესი თემა და გამოწვევა ჩვენთვის რჩება წყალარინების სისტემა და ამ სისტემის რეაბილიტაციაზე არა გვაქვს საუბარი, გვაქვს ახლის აშენებაზე, ისე როგორც აშენდა ახალი წყალმომარაგების სისტემა, ასეთივე ახალი სისტემა უნდა აშენდეს წყალარინების. 100 მილიონი ევრო არის გამოყოფილი, დაახლოებით 9 მილიარდი ლარი. პროექტირება დაწყებულია უკვე, შეგიძლია ჩვენ ქალაქ სხვადასხვა უბნებში შევხვდეთ ექსპერტებს, რომლებიც საკეთებენ მსაჯულებელ სამუშაოებს და უკვე მომავალი წლის ბოლოს ეს პროექტი გავა ტენდერზე. 4 წელი გვაქვს იმისათვის, რომ სისტემა ავაშენოთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ასევე ქონდა მოთხოვნა დამატებითი, რომ ყოფილიყო აუცილებლად გამწმენდი ნაგებობები და 4 გამწმენდი ნაგებობა აშენდება, რაც რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტად
მოეხმარება იმაში, რომ დავიცვათ რიონი, დავარიდოთ ის დაბიძურება, რომელიც სამწუხარო დღეს ხდება და რა თქმა უნდა ეს არ არის მისაღები და ეს გამოწვევა რა თქმა უნდა ჩვენი გუნდი ამაზე მუშაობას დაიწყებს. რა თქმა უნდა ჩვენ ვაგრძელებთ იმ ძველ პროექტებს, რომელიც დაანონსებული იყო და გარკვეული ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზების გამო იქნა შეჩერებული, მათ შორის ეს გახლავთ რიონის პირასახლების რეაბილიტაცია, სასამართლო პროცესი, რომელიც დაწყებული იყო დამკვეცა და შემსრულებელ შორის უკვე როგორც მაგ ინფორმაცია მორიგება ხდება და პროექტი გაგრძელდება, ამას კითხვის ნიშანი არ დაესვება. ხელშეკრულებაზე არის დაბარებული галерис контрактури компания, რომელსაც მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს და ეს საკითხიც უკვე გადაწყვეტილია და დაბარებულია საერთაშორისო კონსორციუმი, რომელიც წარმოადგენს პროექტს галерис. ასევე რა თქმა უნდა, დავიწყეთ უკვე და ნუ ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ ნუ ატო დაგვიანდა, რამტო ამდენი ხანი არა გულისხობ ცენტრალურ შადრევანს და გულისხობ ასაფეხურიან კიბეს, ჩვენ რა თქმა უნდა გქონდა ბიუჯეტში ამის თანხა მიმდინარე წელს უბრალოდ გადავწყვიტეთ, რადგანაც დაიწყო ევროკავშირისა და რეგიონული განვითარების სამინისტროს ერთობლივი საგრანტო კონკურსი, დაგვეზუგა საბიუჯეტო თანხა და სწორედ ეს თანხები და არა მარტო ეს პროექტთან დაკავშირებით დახარჯული იქნება ევროკავშირის გრანტის ფარგლებში. უკვე ტენდერზე არის ასაფეხურიანი კიბეც, ტენდერზე არის ცენტრალური შადრევანის რეაბილიტაციაც, ასევე ჩვენი დაპირება იყო და ჩვენ ავტოქარხნის მარჯვენა დასახლების მოსახლეობა შარშან დავპირდით, რომ ეს ორი უმთავრესი ქუჩა, რომელიც არის ეს არის სააკაძის და მაჩაბლის ქუჩები, ორივე იქნება თავიდან ბოლომდე რეაბილიტირებული. ესეც საგრანტო კონკურსის ფარგლებში ვაკეთებთ ამას, დაახლოებით 2 მილიონი ლარი იხარჯება და ამავდროულად მინდა ასევე ვისარგებლო შემთხვევით და როცა ავტოქარხნის მარჯვენა დასახლებაზე გვაქვს საუბარი და ამავდროულად ვსაუბრობთ საგზაო დეპარტამენტზე, დაახლოებით 50-მდე ქუჩის რეაბილიტაცია მოახდინა საგზაო დეპარტამენტმა ავტოქარხნის მარჯვენა დასახლებაში. ჩვენ ერთი გუნდის წევრები ვართ, თქვი და არა აქვს მნიშვნელობა დეპარტამენტი აკეთებს წერეთლის ქუჩას და აღმაშენებელს, ჩვენ ვაკეთებთ, ჩვენ ერთად მუშაობთ, იმიტომ რომ გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ მივიღეთ, იყო დამრწმუნებით ქუთაისისთვის სწორი და მართალი, იმიტომ რომ კიდე ორ წელიწადში აღნიშნული ქუჩების რეაბილიტაცია არც თანხობრივად და არც იგივე კოლაფსიდან გამომდინარე, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს მოუწესრიგებელმა ინფრასტრუქტურა საგზაო, გადაწყვეტეთ, რომ მიუხედავად ამისა გაგვეკეთებია ძირფესვიანად შეგვეცვალა ყველა ეს კომუნიკაცია, რომელიც ამ გზის საფას ქვემოთ იქნებოდა და არ გადაგვიგო ახალი საფარი, რომელიც სამთვეში დასრულებული იქნებოდა ფაქტიურად. ჩვენ ალბათ ვისმენს ახლა ქუთაისელთა რაღაც ნაწილი და ნებრივია გაუჩნდება კითხვა, რომ იგივე რაც თქვენ ბზანეთ რეზონის პირასახლები, სამხატვრო გალერეა და ასე შემდეგ, უკვე მერამდენე არჩევნებია, რომ ეს დაპირება ჩვენ გვესმის და დაპირება. ნახეთ, მე ვიტყვიეთ ამას, რომ დაპირება არის თემის დასძრა, რა თქმა უნდა, არ ნიშნავს და ვერც იქნება მოკლე ხანში რაღაც პროექტის განხორციელება. მოგეხსენებათ, საუბარი არის უზარმაზარ პროექტზე, 25 მილიონის დაახლოებით ლარის პროექტზე, მაჯვენა რიონის პირასახლებზე მაქვს საუბარი და ამ თანხის, ასე ვთქვათ, ამ პროექტის მომზადება არ არის მარტივი. სწორედ აი ამ სიმარტივი, უბრალოდ არასრულფასოვანი შესრულების გამო იქნა სწორედ ეს კომპანია, რომელიც ასრულებდა ამ დაკვეთას, სასამართლოში წავიდა ეს საქმე, იმიტომ რომ არ იქნა ეს პროექტი სრულფასოვნად მომზადებული. მორიგება ქვია იმას, რომ არა, მორიგება, ესე ქვია ზოგადად ხო სასამართლო თემაში. არა, ჩვენ არა, მუნიციპალური განვითარების ფონდი და შემსრულებელი შეთანხმდნენ იმაზე, რომ პროექტის მომზადება გაგრძელდება და კიდე უფრო მეტი დეტალები იქნება წარმოდგენილი, მის არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა. იგივე კომპანია გააგრძელებს. გადაწყვეტ, მე ვფიქრობ, იგივე კომპანია გააგრძელებს. მე ასეთი ინფორმაცია გამეტავს. მაგრამ პროექტი გრძელდება და პროექტი უნდა იყოს მომზადებული დეტალურად, იმიტომ რომ ჩვენ საქმე გვაქვს ძალიან ძველ და ავთენტურ ხო, ამიტომ ზერმელი გაკეთებული, ამიტომ არ მიიღო მუნიციპალური განვითარების ფონდმა პროექტი, რომელიც არაკმაყოფილებდა იმ მოთხოვნებს, რაზედაც შეიძლება დაშენებულიყო დეტალური პროექტი. галерეაზე რაც ვთქვით, ესე რა თქმა უნდა საერთაშორისო კონსორციუმია წარმოადგენილი, საერთაშორისო ტენდერი იყო, რომელსაც თავის პირობები აქვს და კონცეფცია, შემდეგ უკვე პროექტირება, თვითონ პროექტი და შემდეგ უკვე მშენებლობის დაწყება. რა თქმა უნდა, ხა ამას ყოველას თავის ეტაპები აქვს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ სულ ამოდენიმე ხანში გააკეთეს მუნიციპალური განვითარების ფონდი განცხადებას, რომ უკვე ოფიციალურად ეს საერთაშორისო კონსორციუმი დაკონტრაქტებული იქნება, რომელიც დაიწყებს ჩვენი галерეის პროექტის მომზადებას. მინდა ვთქვა, რომ ზოგადად დანაპირები, მე ვფიქრობ, რომ ალბათ ახლა თუ ისე საუბარი არ იქნება ამ ელექტრომობილებთან დაკავშირებით, რომელიც გახდათ
კერძო კომპანიის დაპირება და რომელსაც სახელმწიფო მხარი დაუჭირა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გრანდიოზულ პროექტზე იყო საუბარი და სახელმწიფო პირიქით გამოხატა კეთილინება, რომ დახმარებოდა ბიზნეს იმისათვის, რომ შეცილებული ყოფილიყო გარკვეული ბიუროკრატიული მექანიზმები თუ რამე სხვა საშუალებით მიეცა მათთვის დახმარება. ამიტომ სახელმწიფო ჩაერთვა ამ თემაში და მინდა ვთქვა, რომ უბრალოდ პანდემიიდან გამომდინარე სამწუხაროდ ვერ მოხდა ამ ქარხნის ესე ვთქვათ ჩვენებლობა, თუმცა ხელშეკრულება ეკონომიკის სამინისტრომ გააგრძელა კომპანიას და რაც იმას ნიშნავს, რომ არის იმის იმედები, რომ ალბათ ის კომპანია მოელაპარაკებს თავის ჩინელ პარტნიორთან და ისევ გააგრძელებენ ამ ქარხნის ასე ვთქვათ მშენებლობაზე საუბარს და ფიქს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვაბობ, ეს იყო წმინდა კომერციული პროექტი, რომელსაც სახელმწიფომ დაუჭირა მხარი და ეხა თვითმმართველობის ამაში დადანაშაულება, რომ რატო არ შენდება და უშუალოდ ავტომობილების ელექტრომობილების ქარხანა, მე მგონი არასწორი არის. მე მესმის, რომ ამას ქუთაის თვითმმართველობა ვერანაირად ვერ განახორციელებდა ამ პროექტს, მაგრამ მოსახლეობისთვის, ადამიანებისთვის, რომლებიც ელოდებიან ახალ სამუშაო ადგილს, ქალაქში ახალ პროექტების განხორციელებას, მისთვის ადგილობრივი თვითმმართველობას და ცენტრალური ხელისუფლებას ეს ერთი და იგივეა და ცხოვრენ. უმეტეს უბრალოდ მე ვამბობ, რომ ესეც კიდე ერთხელ ვამბობ, ეს იყო კონკრეტული კომერციული პროექტისთვის სახელმწიფოს მიერ გამოვლენილი ხარდაჭერა და არ იყო სახელმწიფოს პროექტი, სახელმწიფო პროექტი არ იყო, ეს კონკრეტული კომპანიის, რომელსაც სახელმწიფომ მისი მასშტაბებიდან გამომდინარე დაუჭირა მხარი და ფიქრობ, რომ რავი, ალბათ კონკრეტული კომპანია შესაბამისად სუმავს იმას, რომ აღზევს. მე აღნიშნეთ, რომ შიდა გზები მოწესრიგდა, კი, ძალიან ქუჩაში ნამდვილად გამოვალი მდგომარეობა იყო და ეს პრობლემა მოიქცა, მაგრამ კატასტროფულ მდგომარეობა შეიძლება ითქვას ქალაქში გადაადგილების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ცენტრალური ქუჩები უკვე თვეებია გადაცხრილია, რაც ქუთაისელთა სერიოზულ კმაყოფილებას იწვევს. იგივე თქვენ აღნიშნეთ, აი წყალა სისტემა, ეს გუშინდელმა, გუშინწილელმა წვიმაც დაგვანახა თუ პრობლემას ქმნის ქალაქშიც. ეს პროექტიც ქართული ეცნების მიერ წლების წინ იქნა დაამასებული და ის, როგორც მე ვიცი, დაწყებულიც უნდა ყოფილიყო. სადაც გაკეთდა იგივე აღმოშენების პროსპექტზე, სადაც უკვე დაიგო ასფალტი, იქაც გახდა საჭიროება ხელმეორედ გადათხრის და გამოიკვეთა. ნახეთ, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს არ არის მარტივი გზის რეაბილიტაციის პროექტი, რომელზედაც ძველი საფარი იცვლება ახალი საფარით. ერთხელ დავთქვი და კიდევ ერთხელ გამეორდები და ხა მე მგონი ახალს არაფერს არ ვიტყვი, კეთდება სრულფასოვნად თავიდან ბოლომდე ძირფესვიანად, როგორც იტყვიან, იმიტომ რომ ქვედა კომუნიკაციებმა კიდევ ერთხელ არ გამოიწვია შემდეგ საფარის დაზიანება. ამიტომ თუ სადმე დეფექტი იქნება გამოვლენილი, რა თქმა უნდა კონტრაქტული კომპანია ვალდებულია და ამ დეფექტს, რა თქმა უნდა, აღმოფხვრის და ჩვენ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფაქტიურად წერეთლის ორი მხარე დაგებულია დარჩა მხოლოდ მ12 სკოლა და ფოთის ქუჩამდე. ფოთის ქუჩა გუშინ უკვე დაიგო პირველი ფენა, ასევე დასრულდა შანიძის აღმართი, ასევე დასრულდა ცხინვალის ქუჩაზე პირველი ფენის დაგება, მიმდინარეობს სამუშაოები მელიქიშვილის ქუჩაზე, სადაც ასევე იცვლება ეს ქუჩა კომუნიკაციები, ესე რომ ეს არის ჩვეულებრივი დამეჯერეთ, აი ეს ვთქვათ რუტინული ინფრასტრუქტურული სამუშაოები, რომელიც იწება, კეთდება და უნდა დასრულდეს. ახლა რა თქმა უნდა, მესმის, რომ ჩვენ კიდევ გვაქვს რამოდენიმე გზის სამუშაოები დარჩენილი, რომელსაც გავაჩერეთ, იმიტომ რომ გვინდა რომ დავასრულოთ გარკვეული ეტაპი და შემდეგ გავაძლოთ ასევე რეაბილიტაცია დაიწყება, მაგალითად გიორგი ბრწყინვალეს ქუჩის, რომელიც ძალიან ძვირ მდგომარეობაში ასევე იქნება, ახალი ქუჩა 4-ზოლიანი მაგისტრალი იქნება, რომელიც ვაკისუბანს და ნიკიას დააკავშირებს ერთმანეთთან და ეს ახალი გზა, რომელიც გაყვანილი იყო ბოლომდე, ასე ვთქვათ, უკვე თავიდან ბოლომდე ახალი აშენდება და გაკეთდება. ასევე მინდა გითხრათ, რომ მესმის, რომ აქვთ მოსახლეობას გარკვეული ესე ვთქვათ განაწყენება, არის გარკვეული შეზღუდვები მათთვის, იმიტომ რომ ახლა მესმის, მაგრამ ცოტა ჩვენც უნდა მოვიკლოთ ჩვენი კომფორტი, იმიტომ რომ თუ გვინდა გამართული გზა, გზა ასე ვთქვათ გადაკეტვის გარეშე, მისი რეაბილიტაცია გამორიცხულია. რა თქმა უნდა, თუმცა გაიკეთება, მაგრამ ხანძლებას დროში გაწეგდა, გამოიწვიეს უკვე ჩაშლილი, ეს უკვე კითხვებს. ხო, ნუ ტენდერი ესეთი თემა, რომელიც არის ოფიციალურად გასული და არის ღია, ასე ვთქვათ, ვაჭრობა, ჩვენ ტენდერი ისე არის მოწყობილი, რომ დამკვეთიოს კი ხედავს თუ რომელი კომპანია მონაწილეობს იქ. ზედ მოწყობილი ალბათ შენებლის პროსპექტზე კომპანია, რომელიც ხო, აღვაშენებს პროსპექტზე არაკეთილს იდეს რა თქმა უნდა, აი საერთაშორისო კომპანია ხოთაშორის არის ყო ადგილობრივი, რამაც გამოიწვია სულ გარკვეულ წილად თანხებს სახელმწიფო მიიღო უკან ის თანხა. აი იქ შესრულებული სამუშაოს გარდა სხვა თანხა გადახდილი არ ყოფილა.
ისასაც ახლა ინფორმაციას აუცილებდნენ ადრე რომ წინა სარფული მიიღო, მე რაღაც ვითომ რომ ანაფრეს ვყიდდით თურმე არხის ქუჩიდან და რაღაც რაღაც თემები მინდა მერწუნეთ რომ ეს არის უბრალოდ ყველაფერი ხარიდან მოტანილი, ასე ვთქვათ, ფაქტები, რომელსაც ადამიანები იყენებენ შე შემთხვევაში ამურჩევლის იქნება თუ მოსახლეობის შეცდომა შესაყვანად გამიზნულა სხვათაშორის, თორე ეს გახსნილია ყველაფერი და ყველანაირი ნებისმიერი დოკუმენტაცია ალბათ შეუძლიათ გამოითხოვონ გზების დეპარტამენტიდან და მე ამას პრობლემას ვერ ხედავ. მე აბსოლუტურად მესმის, რომ ახლა ქალაქის მერი ვერ ადგება და მას ამის დროცა რა აქვს, რომ ყველა დეტალი, ყველა ეს რაღაც შეამოწმოს, როგორი სამუშაოები როგორ სრულდება, ხარისხი შეამოწმოს, ამისთვის არსებობს სამსახურები, არსებობენ სპეციალისტები. მაგრამ მაინც მინდა გითხოთ, შესრულებული სამუშაოების ხარისხი. რამდენად გამოფილი ხართ თქვენ შესრულებული? იგი ასფალტის საფარის დაგები, თქვათ, იგივე წერეთლის ქუჩა ავიღოთ, ახლა მე ხშირად დავდიო ან ფეხით და მაგათი მე არასპეციალისტი ვარ, მაგრამ სიმართლე გითხრათ, არ მომწონს საფენის ხარისხი თუ როგორ არის დაგებული. არ მომწონს ასფალტის ხარისხი, როგორც რაღაც ტალღოვანი ასფალტს ხებულობს. ნახეთ, კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა, ხა მე მაგალითად სიმართლე გითხრათ, ცოტა ქუთაისის მერის პოზიციას სხვანაირად ვხედავ, იმიტომ რომ სასამსახურები იმისთვის არსებობენ, რომ სწორედ იმათმა უნდა გააკეთონ ის, რაც მთავარი და ასე ვთქვათ, საბაზისო არის. საბაზისო არის, მაგრამ რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, არა, ნახეთ, თემა არის ის, რომ ჩვენ თუნდაც აი ესე იყო გაკვეული კითხვის ნიშნები, აა კუხიანიძის სკოლთან დაკავშირებით, ნიკიტინის ქუჩაზე. კი ბატონო, გასაგებია, მაგრამ ჩვენ პროექტი არ ჩაგვიბარებია, ხო? პროექტი არ არის მიღებული და როცა არის რაღაც საუბარი, ეს რა თქმა უნდა გამოსწორი მაგათ კუხიანძის მიუსტი სადაც გა სამოდგეს სკვერს, იმიტომ რომ მე ვნახე, ვნახე თქვენი პოსტი, მაგრამ ეს არ არის სკვერი, სკვერი არის ის ქვევით რაც არის ის სიმწვანე რომელიც გაკეთდა და ძალიან ლამაზად ეს არის იყოს მიწა, იყოს წვანე სამბარი იქ არა, ნუ ვაბეტონებთ, იმიტომ რომ იქ ისეთი ლანდშაფტი და ისეთი დიზაინი გადაწყდა, სკვერი მოეწყო ქვემოთ, იქ ის კედელიც უნდა ასე ვთქვათ, აღდგეს და ახალი მოხატულება უნდა გაკეთდეს იმ კედლებზე, ამიტომ გამომდინარე დიზაინში გადაწყდა, რომ ეს ყოფილიყო სწორედ ასეთი მოწყობილი და ქვევით უკვე ექნება ჩასასვლელი ადამიანებს, მისი შესაძლებლობის მქონე ადამიანები ან ჩაოლებრი მოქალაქეებს, ჩავიდნენ და ასწრენ და იქ მოვიშვენ და ერთ-ერთი ძალიან ასე ვთქვათ ვიზიტირებადი ადგილი გახდა ეს სკვერი, ესა, თუმცა იქაც არის გეთანხმებით, გეთანხმებით, ამას არ უარყოფთ. სახში რაღაცას რო ვაკეთებთ, ხო, გვაქვს პრობლემები. და ვასწორებინებთ, ხო? სანამ არ გამოვასწორებს, მანამდე თახას არ უკეთ. აი ეს ევად ჩვენს. ჩაბარებული სკვერი არ არის, მარტო სკვერზე არ არის საუბარი. ნებისმიერი სხვა პროექტი იქნება, სადაც ხედავთ, რომ არის გამოსასწორებელი, იქ რა თქმა უნდა, მივდივართ, ვესაუბრებით, ასწორებით და ხოლმე ამის შემდეგ ხდება. ამას გარდა ისიც მინდა გითხრათ, რომ ხეიცოდეთ, რომ გარკვეული თანხა ბიუჯეტში ჩება. საგარანტიო გადასვეძახი ჩვენ ამას, იმ ხნის განმავლობაში, ზოგან წელია, ზოგან ორი წელია, იმ ხნის განმავლობაში ჩვენ ვალდებულებას ვაკისრებთ კომპანიას, რომ რამე დაზიანების შემთხვევაში გამოასწოროს თავისი ხარჯები და აი ამის შემდეგ უკვე ხდება მის საბოლოო ანგარიშზე. Ну, ალბათ მაინც, ახლა მაგალითად მომყავს უბრალოდ წერეთლის ქუჩა, ალბათ რა ვიცი, მაინც უკეთ დავაკვირდებით შესრულებული სამუშაო. ნახოთ, წერეთლის ქუჩის დამკვეთე არის გზების დეპარტამენტი და რა თქმა უნდა, მარტო გზების დეპარტამენტი არა, ჩვენ ერთად თანამშრომლობთ, თუ რამე გამოსასწორები და ჩვენ ძალიან ხშირად რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ხშირად ჩვენი ინტერესი არის ორმაგი ინტერესია დეპარტამენტისაც და თვითმმართველობისაც, რომ იყოს ხარისხიანად შესრულებული, იმიტომ რომ ჩვენ ამაში თანხას ვიხდით. ყველას თანხა არის, ხო, აქ თამოყული და გადახდილი. ამიტომ ჩვენი ინტერესია და ხა როცა ამბობენ, რომ ქალაქის მერი არ ეხმარება, არ ეხმიანება ცენტრალურ ხელისუფლებას და ხა თქვა ჩემო ოპონენტმა ერთ-ერთმა, რომ ეს ბრიფინგი რატო არ მოუწყო? მანდა მაინც ბრიფინგი რატო უნდა მოუწყო თვითმმართველობამ? ცენტრალურ ხელისუფლებას უნდა შეგვიძლია ისედაც ვიურთიერთობოთ და დავალაგოთ თემა. ამიტომ კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ნუ რავი ვიფიქრებს იმას, რომ მერი და თვითმმართველობა არა კომუნიკაცია ცენტრალურ ხელისუფლებასთან. პირიქით ძალიან ბევრი პროექტი, მაგალითად თუნდაც აი შემეძლია ვთქვა, ოღასკურას და ოღასკურის ახალი არხის მშენებლობა, რომელიც დაწყებულია და მილიონზე მეტი ჯდება, ხო? არის სწორედ აი თვითმმართველობისა და რა თქმა უნდა, აწყვეულობის პრობლემას მინდა. თვითმმართველობის და რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს სწორი და წარმატებული და ესეთი საქმიანი თანამშრომლობის შედეგია, რომ დამატებით აი ეს პროექტი ჩავსვით და დავიწყოთ მისი კეთება, რომელიც საწყის ეტაპზე ბიუჯეტში არ ქონდა და დიდი მადლობა ამისათვის სამინისტროს. ასე რომ ბრიფინგების მოწყობა არ არის, ეს მხოლოდ დაბალდებულა და საჭირო, ეს კომუნიკაციას გააჩნია, ვის როგორ შეუძლია, ხო, ვინმე თუ ხედავს თავის პოზიციას, რომ ამან მაინც ბრიფინგი უნდა მოაწყოს, კი ბატონო, მოაწყოს. ჩვენ თანამშრომლობ ძალიან საქმიან რეჟიმში და ეს ხალხსაც ეთყობა, რომ
ცენტრალურ ხელისუფლებასთან ჩვენ გვაქვს ძალიან აქტიური თანამშრომლობა. ეს პროექტი მინდა კიდე გავიხსენო. აი ჩვენ მაშინ თქვენ ქალაქს მე რეგონებრები აგზანდებოდით ცენტრალურ მოედანზე, როცა მაგის შენობა აშენდა, ჩვენ სამოქალაქო აქტივისტები, ჟურნალისტები, ქუთაისელთა დიდი ნაწილი აპროტესტებდა ამას. აპროტესტებდა იმიტომ კი არა, რომ ქუთაისში ბაკი არ უნდა არსებობდეს, არამედ შენობა რაც არის, აი ესეთი სახით ცენტრალურ მოედანზე მის აშენებას. თუმცა ძალიან მეორე ვინც აპროტესტობდა, ეხლა შულებთან დადიან იქ და დადეს ისინი მაქსიმუმ. მე მის გასაგებია. და ვირთმევთ მაგის პროდუქციას, ისინი უბრალოდ ითხოვდნენ, რომ ვიზუალი შენობის ყოფილიყო სხვაგვარი. ამავე დროს მაშინ ითქვა, რომ ბატონო ჭყონია იგივე ადგილას, ვიზუალის ადგილას აშენებდა სასტუმროს. ხსენდება ხმები, რომ თითქოს ეს პროექტი არ შედგება. აბა ბევრი სხვა შეჩერებული პროექტია. იგივე რა ხდება თქვა სასტუმრო ქუთაისთან დაკავშირებით, ბაგენი კაკაბაძე რომელიც აჭიანურებს. იგივე წერალთა სახლის ადგილას M კვადრატის გაშენებული კორპუსის ცელდება ხმები, რომ სასტუმრო. ეხლა წინა საათს შევნო, არ მინდა რომ მხოლოდ ინფრასტრუქტურაზე ვისაუბროთ, მაგრამ კი ბატონო, გავცემ ჩვენს კითხვებს პასუხს, რადგანაც ესეთი კითხვები არსებობს. Ну, იქ განაშენიანებიდან გამომდინარე ის სასტუმრო, რაც უნდა ბატონ ჭყონიას, როგორც მე ვიცი, არ გამოდიოდა, იმიტომ რომ ეს ვერ ყოფილდებოდა იმ ოთახების რაოდენობა, რომ შემოსახეთ, არა, ნახეთ საუბარი იყო, უნდა შემოსულიყო საერთაშორისო ბრენდი, რომელსაც თავისი მოთხოვნები აქვს და იმ ბრენდის გამომდინარე მოთხოვნების დაკმაყოფილება ვერ მოხდა ადგილდებარეობიდან გამომდინარე. ჩვენ ამიტომ შეგვაძლია დღესაც უკვე ეს შეგვიძლია საინვესტიციო შეთავაზოთ სხვა კომპანიას დაინტერესებულ პირებს, ვინც მოგესალებათ მოდის ლაჩაპიდან გამომდინარე, რადგან როგორია კონდის ამ თემაში დაკავშირებით დასრულებულია, რაც შეეხება სასტუმრო ქუთაისს, იქ მიდის მონაპარაკება და არის ესე ვთქვათ საჭიროება დამატებით კიდე ერთი სართულის მშენებლობის, მანსარდის უпростоრად და ამას ხო, ну, ნახეთ, მე კიდე ერთხელ ვამბობ, ეს არის ხალხი ბიზნესმენები, რომელიც თავიანთ პროექტს ახორციელებენ და რა თქმა უნდა ბიზნესი თავის რისკებს თვლის და საზღვრავს. ამიტომ ჩვენი ჩართულობა თვითმართველობის, რომ მე ბიზნესმენს მოთხოვ, გინდა თუ არა დაასრულე, ასეთი თემა ვერ ხდეთ ხდება. თუმცა ჩვენ ნახეთ, რა თქმა უნდა ვადები არსებობს, ეს ვადებშია ყველაფერი, ეს ოფიციალურად ხდება, ამის გადავადება, ამის სანამდის არ მოხდება შესრულება. ამიტომ უნდა გავითვალისწინოთ COVID, უნდა გავითვალისწინოთ სხვადასხვა გარემოები, რომელიც ამწუხაროდ ბიზნესს ხელშუშის თუ გამიტანდეს, ეხლა დამერწმუნეთ, რომ ბატონო ბადრი კაკაბაძეს ძალიან დიდი სურვილი აქვს დაასრულოს ეს ყველაფერი და შემოსავალი მიიღოს ამდენი ხანი. არა, ჩვენ არა გვაქვს, საუბარი არის ჩვენ ამ შემთხვევაში არა ვაჩათ, საუბარი არის ცხედაცვის სააგენტოსთან, რადგანაც ეს არის ისტორიული ტერიტორია და ეს არეალი, აქ უნდა მოხდეს სპეციალური შეთანხმება და განსაზღვრა არის თუ არა. რა თქმა უნდა, გეთანხმებით გაიწედა ხა. მე ჩვენთვისაც ესე ვთქვათ, არ არის მისაღები, როცა ქალაქში ცენტრი არის დაუსრულებელი სასტუმრო. კიდე ერთხელ ვამბობ, ეს არის ბიზნესში სახელმწიფოს უწყვეტობა, სახელმწიფო კაცოდ კაფეოთ ამბობს, რომ ჩვენ არ ვერევით, თუმცა ხელს უწყობთ. ჩვენი თავი დანიშნულება თვითმართველობის არის რა, რომ მე ყველანაირად ხელი შეუწყო ბიზნესს. ცენტრალურ ხელისუფლებასთან იქნება თუ სხვადასხვა გოლებთან ხელისუფლების რომ მივეხმარო, რაც შეიძლება ნაკლები პრობლემა და რაც შეიძლება ნაკლები ესე ვთქვა ბარიერი შეექმნათ მას. ამაში ხედავ M კვადრატი M კვადრატი მოითხოვა კი გაჩერება. გაჩერება M კვადრატი მოითხოვა გადავადება კანონის შესაბამისად, ისაც მიიღო მთავრობა ამ პანდემიიდან გამომდინარე და ამ სამუშაოების ვადა, დასრულების ვადა გაიზარდა 2 წლის ვადით. შეულებრდათ ისინი გააგრძელებენ პროექტს, იმიტომ რომ ასე დაუსრულებელი პროექტი არავის არ აწყოს. მე ასევე მინდა ვთქვა, რომ და კიდე ერთხელ გავაჟღერო ჩვენი საკრებულოს ბოლო გადაწყვეტილება, სადაც ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ აი ბიზნესში და საშუალო ბიზნესში, რომელიც იჯარის გადასახადს იხდიდა ჩვენთან ბიუჯეტში, პანდემიიდან გამომდინარე, გავათავისუფლეთ ამ საიჯარო გადასახადიდან და იმ კომპანიებს, ვისაც გადახდილი აქვთ უკვე კეთილს ინდიცირება, რა თქმა უნდა, ჩაერთლებათ ეს სამომავლო გადასახადში, ეს იყო ჩვენი ნება და რა თქმა უნდა, ჩვენი ნება იყო ეს, ჩვენი ამ გადაწყვეტილება იყო და დავწმუნებული ვარ, რომ ეს ბიზნესი მიცემს ძალიან კარგ საშუალებას, ისე უკან დააბრუნოს თანხები, შექმნას კიდე უფრო მეტი სამუშაო ადგილები და შემოსავალიც კიდე უფრო მეტად გაზარდოს. მართალია, ახლა პროექტზე რომელზეც მინდა მკითხო, ესეც ცდება რაღაც შესაძლებლობებს რომ ადგილობრივი თვითმართველობის, მაგრამ ინფორმაცია რა თქმა უნდა გექნება, იმიტომ მართველი გუნდი ამას დაპირდა ქუთაის. მე გულისხმობ მესხიშვილის და ოპერის თეატრის რეაბილიტაციის პროექტზე. ოპერის თეატრის რეაბილიტაცია, მე როგორც ვთქვი, წინასწარი ინფორმაცია ჩასმულია კულტურის სამინისტროს მიერ მომავალი წლის ბიუჯეტში. დაქვე ვიტყვი, რომ გუშინ წინ ოპერაში უკვე დაიდგა ახალი როიალი, იამახას ფირმის როიალი, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ ქალას დიდი ხნის განმავლობაში არ ქონდა პროფესიული ინსტრუმენტი
და არა მარტო უგაზლება საშუალება რომ ჩავატაროთ საერთაშორისო ფესტივალები, არამედ უკვე მსმენელს აქვს საშუალება რომ პროფესიონალებს მოგუსმინოს, ვირტუოზებს მოგუსმინოს და მოგვიწვიოთ ჩვენს კლასში და საფესტივალო კუთხით ძალიან დიდი პლუსი იქნება. და ძალიან მთავარი და ძალიან კარგი ინფორმაცია, რაც ალბათ დასმისაც ბადლობას იმსახურებს კალბატონი თეატრულიანი, ეს გახლავთ სრულად ახალი კონცეფციის მწვანე თეატრის მოწყობა მესხიშვილის ეზოში. იქ სამუშაოები უკვე დაწყებულია, პროექტის გამარჯვებულიც გამოვლენილია, რა თქმა უნდა, და წლის ბოლოს მესხიშვილის თეატრის ეზოში იქნება მწვანე თეატრის ახლებურად მოწყობილი სივრცე, რომელიც გადაიხურება და მცემლობიდან გამომდინარე ქალაქში გვექნება ძალიან ულამაზესი კოხტა კოპცია, როგორც ქუთაის შეფერის, აი ეს შეშვენის ამ სიტყვას ვიხმარ, აი ესეთი გარე სივრცე სხვადასხვა კულტურული და არა მარტო კულტურული ღონისძიებებისთვის. რაც შეეხება მესხიშვილის, თეატრს, მესხიშვილის თეატრთან დაკავშირებით ჩვენ სამინისტროსთან ერთად, რა თქმა უნდა, გვაქვს მოლაპარაკება ფონდ ქართუსთან, იმიტომ რომ მესხიშვილის თეატრი საჭიროებს თავიდან ბოლომდე კაპიტალურ რეაბილიტაციას, ამწუხაროდ ის რაც გააკეთეს წინა ხელისუფლების დროს არის საფუძვლით უხარისხო, ვერ დაჯდები სავარძლებზე, ესეთი მდგომარეობაშია სავარძლები, საერთოდ უნიკალური სახაერო შახტები, რომელიც არსებობდა, გააუქმეს, დაკეტეს, ერთმანეთზე გადაადუღეს, არ არის გაკეთებული არც ვენტილაცია, არ არის გაკეთებული არც კონდიცირება, ანუ განათება ხმის, ესე რა ქვია, აპარატურა ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს, ამიტომ ჩვენ თვით რომ ამას დაახლოებით ჭირდება ისეთი დიდი თანხა, რომელიც შეიძლება ამას თუმცა ჩვენი ბიუჯეტი ქალაქის ვერ აწევს და სამინისტროსაც გაუჭირდება, ამიტომ გვაქვს საუბარი ფონდ ქართუსთან, დაახლოებით 30 მილიონ ლარზე არის საუბარი, რომ ასე ვთქვათ, სრულფასოვნად იქნას მესხიშვილის თეატრი ოცესრიგებული და უკვე მართლაც ასე ვთქვათ, აღარ შეუწყვეს სტუმრის შეყვანა თეატრში. საერთაშორისო ეს რეალობაა. საერთაშორისო ფორუმი სამწუხაროდ, მიუხედავად ჩვენი დიდი ძალისხმევისა, თავიდან ბოლომდე ონლაინ რეჟიმში მიმდინარეობს. 29 სექტემბერს დაიწყება უკვე ეს ფორუმი, შეგიძლია დარეგისტრირდეთ, დაესწროთ, მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერი და ასევე მოუწოდოთ ჩვენ თანაკანაკლებს, ძალიან საინტერესო ფორუმი იქნება, ეს იქნება სწორედ კულტურული მარშრუტების თემასთან დაკავშირებით, ანუ კულტურის და მისი ასე ვთქვათ განვითარება პოსტპანდემიურ პერიოდში, პანდემიის ასე ვთქვათ გამოწვევებიდან გამომდინარე, არაერთი საერთაშორისო და ადგილობრივი მაღალი დონის ექსპერტი და ასე ვთქვათ მოხსენებელი წარდგება, სამწუხაროდ მიუხედავად კიდევ ერთხელ დიდი მსწრაფლობისა ვერ შევძელით ის რომ თუნდაც ჰიბრიდულად ჩაგვეტარებია და რაღაც ნაწილი მაინც ჩამოსულიყო ევროპიდან, ნუ ევროპის საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება რომ მისთვის უსაფრთხოება უმთავრესია, ამიტომ ასე ვთქვათ ჩვენი ძალისხმევა ორი წელი შევალიე მაგ თემას რომ მინდოდა რომ ამიკეთებია, მაგრამ სამწუხაროდ ის რომ ამ შემთხვევაში ქუთაისი ალბათ პირობებში და პირობებში თეატრი იმყოფება, მაინც ვერ შეძლებს. არა, ნახეთ, ჩვენ თეატრთან დაკავშირებით მხოლოდ არ იყო თეატრზე საუბარი. ჩვენ როცა ჰიბრიდულზე იყო საუბარი, ჰიბრიდულ ფორმატთან დაკავშირებით მქონდა სხვადასხვა ვერსიები, მათ შორის ჩვენი ეროვნული მუზეუმის შიდა სივრცე, რომელიც უნიკალური იყო ასეთი ფორმის ჩატარებისათვის. ასევე ქონდა ერთად შეთავაზებად ახალი საერთაშორისო ჩვენი საერთაშორისო უნივერსიტეტის ეზო, რომელიც ასევე ძალიან ლამაზი და მისაღები იყო ამ გარე პერიმეტრზე ჩატარებისათვის. დახურული შევთავაზეთ, ღია შევთავაზეთ, მაგრამ სამწუხაროდ ევროპის საბჭომ უარი გითხრა. ჩვენ აბსოლუტურად მზად ვიყავით, ყველაფერნაირად ბიუჯეტში 150.000 ლარი იყო ფორუმისთვის, პლუს ამას კულტურის სამინისტროს თავისი ბიუჯეტი ჰქონდა, რომ გაკეთებულიყო, მინდოდა დიდი გრანდიოზული გალა კონცერტით დაგვეხურა, რომელიც ლაივში გავიდოდა. ევროპის საბჭოს სხვადასხვა ქვეყნების ასე ვთქვათ ტელევიზიები გააშუქებდნენ ამას, სამწუხაროდ პანდემიამ თავის დაღი დაამჩნია. ამიტომ ქალაქისთვის მისი პოზიციები საერთოდ აუცილებელი არის, გავსის ახის ღონისძიებები, მაშინ ფესტივალები. ჩვენ საქართველოს ნახეთ, მინდა გითხრათ რომ ნუ ეს საშუალება რა თქმა უნდა არ გამოვიდა გამომდინარე პანდემიიდან, თუმცა შარშან გავაკეთე ძალიან საინტერესო მოკლემეტრაჟიანი ფილმების ფესტივალი და ეს ფესტივალი გაგრძელდება და ყოველწლიური იქნება, აბსოლუტურად ახალი ფესტივალი შეიქმნა. ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ბალანჩივაძის სახელობის
ნორჩპიანის და საერთაშორისო ფესტივალს კონკურს, რა თქმა უნდა, და ასევე პალანჩინის სახელობის საბალეტო ფესტივალს. ეს უმნიშვნელოვანესი თემებია ჩვენთვის და მომავალი წლის ბიუჯეტში იმედია პანდემია მასთან დაკავშირებით ხელს არ შეგვიშლის და ეს იქნება საფესტივალო თემა ქუთაისში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი წამყვარი, იმიტომ რომ ჩვენ არა მარტო ისტორიულად, არამედ თანამედროვეობითაც უნდა ვიყოთ გამორჩეული ჩვენი კულტურით, ჩვენი ხელოვნებით. გვაქვს ასევე საუბარი ალტერნატიული მუსიკის ფესტივალთან დაკავშირებით, რომელიც გვინდა რომ ჩავატარო და ამასთან დაკავშირებით გვაქვს გარკვეული მოსაზრებები და მოლაპარაკებები. ერთი სიტყვით, რომ გავცდეთ ასე ვთქვათ ამ ინფრასტრუქტურას, რომელიც ასე ვთქვათ არის კითხვების ძირითადი ნაწილი, მინდა ვთქვა რომ ქუთაისს აუცილებლად ექნება ძალიან ასე ვთქვათ თამამი ნაბიჯები ჩვენს ქალაქს გადადგმული სწორედ იმ ინოვაციური კულტურული გამოწვევებიდან დაკავშირებით, რაც ქალაქში იქნება. იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ სტანდარტულად, ტრაფარეტულად რაღაც თემები შეიძლება აკეთო, მაგრამ ინოვაცია თუ უნდა შემოიტანო, ამიტომ ამას ჭირდება ძალიან გაბედული მხარდაჭერა, ძალიან გაბედული გვერდზედგომა. ჩვენ მზადა ვართ იმისათვის, რომ ბიუჯეტში გამოვყოთ გარკვეული თანხა, ეს იქნება მომავალ წლის ბიუჯეტში, რა თქმა უნდა, სწორედ ასეთი კულტურული და შემოქმედებითი ინოვაციები რო დავაფინანსოთ და შეიძლება ყველა წარმატებული ვერ გამოვიდეს, მაგრამ ერთი ან ორიც კი რო გამოვიდეს და ჩაუყარო საფუძველი მნიშვნელოვან საერთაშორისო ფესტივალს, ან შეკრებას, ღონისძიებას, ხო, ეს უმნიშვნელოვანესი იქნება ჩვენი ქალაქის წარდგენისთვის. ეს ახლობებით ახლა ინფრასტრუქტურულ პროექტებთან ერთად მსგავსი სახის პროექტები ქალაქისთვის მნიშვნელოვანია და ძალაუნებლად რაღაც მიუახლოვდით თემას. ეს ყველაფერი კარგად არის. მასში არის აი ტურიზმთან დაკავშირებით, ტურიზმს ჩაბის იქ, სადაც მსგავსი ფესტივალები ომზეთი ტარდება და მუზეუმიც ახსენეთ თქვენ და ამასთან დაკავშირებით აი მაგათად მე მქონდა მუზეუმის წერი შეიცვალა სწორედ ამ ფორუმთან დაკავშირებით და იყო დაზიანებული და შეგეძლოთ შეხედოთ ულამაზესი წერი არის ჩვენს მუზეუმში. მაგრამ ერთი რა მე მქონდა ესეთი პრაქტიკა, მაგალითად მუზეუმის ვიდექი და აი უცხოელი მეკითხებას არ იყო მუზეუმი, იმიტომ რომ ის ვერ ხვდებოდა თქო მუზეუმის წინა. აი გვაქვს რამდენიმე მუზეუმი ქალაქში. აი ვერან ვერ გაიგებს თუ იქ მუზეუმი არის. რაღაც შეფუთვა ჭირდება, ხო, ამას ერთგვარ რა თქო, ეს ტურისტვისაც საინტერესო იქნება და შეიძლება ბევრი ადგილობრივმაც კი არის. რა თქმა უნდა, მარკირება მუზეუმების სახით. მარკირება და სწორედ აი ეს ვთქვათ ელექტრონული ვერსიების შექმნა იმისათვის, რომ ჩამოსულმა ტურისტმა იცოდეს სად უნდა მივიდეს და სად რის ნახვა შეუძლია. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ახლა ჩვენ მაინც გადასული ვართ უკვე ასე ვთქვათ თანამედროვე ტექნოლოგიებზე და უკვე ტურისტები და ვიზიტორები ისე არიან ასე ვთქვათ მომზადებული, რომ წინასწარ ვიდეო ჩამოვლენ, მანამდე იციან სად უნდა მივიდნენ და იმასაც ადვილად აგნებენ. თუმცა არის ხანდახან ასე ვთქვათ გზაბნეული ტურისტი, როგორც ვიტყვით. და ამასაც რა თქმა უნდა ჭირდება მიხედვა. მე ვიტყვი რომ ბუსმენდი ერთ-ერთ ჩემს ოპონენტს და ნუ ასე ვთქვათ იმაში კრიტიკის ხაცეცში გაატარა დიემო და ასაც ნამდვილად ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ ნახეთ ამბობენ რომ ჩვენ უნდა გავზარდოთ ქუთაისში გათეული ღამეების რაოდენობა, ხო, რამდენი ხარ დარჩება ტურისტი. ეს არის ჩემო მეგობრებო ძველი მიდგომა. ეს მიდგომა აღარ მუშაობს. ჩემ და ჩემ გუნდს ჩვენ სხვა მიზანი გვაქვს. ჩემი მიზანია, რომ დია, ჩემი მიზანი ტურიზმის კუთხით, ტურიზმის მიმართულებით გახლავთ ის, რომ აი 4 წლის განმავლობაში მაქსიმალურად შევძლო, რომ ქუთაისი შევიდეს ტოპ 5, მაქსიმუმ ტოპ 7 საქართველოში სანახავი ადგილების ჩამონათვალში. და როგორ მიაღწევთ ამას? აი ეს უნდა გავაკეთოთ სწორედ დიემოსთან ერთად. ტურიზმში დაკავებული სხვადასხვა ესე ვთქვათ ტურიზმში მონაწილე სხვადასხვა კომპანიების თუ სხვადასხვა დაინტერესებული პირების მიერ და ის ატრაქციები უნდა შექმნათ, ის აპლიკაციები უნდა შექმნათ. აი ესეთი თემა უნდა გავაკეთოთ. ის ხოც იმას რომ ტურისტი უფრო მეტი რა თქმა უნდა. ნახეთ და არა იგივე არ არის. ნახეთ ტურისტი შეიძლება ქალაქში ღამის გათევა არის, შეიძლება ერთი ღამე გაათიოს, მაგრამ იმ ტურისტების რაოდენობიდან გამომდინარე, რომელიც ჩამოდის საქართველოში, რომელიც აუცილებლად ნახავსო საქართველოში, სამი დღეს რო გაჩერდეს, აუცილებლად ქუთაისში უნდა ჩამოვიდეს, დამიჯერეთ გაცილებით მეტი არის რაოდენობრივად და ფინანსური შემოსავალი და ვინდრე თუნდაც აქ ჩამოსული ტურისტი, რომელიც გაათევს 2-3 დღეს. ერთი რომელიმე ატრაქცია რო გითხრათ, რაზეც ფიქრობთ? ჩვენ ახლა ნახეთ, ну, ატრაქციები ამ შემთხვევაში რაც არის ჩვენი სიძველეები, ეს ვიცით, ჩვენ ვიწყებთ მუშაობას 800 ქუჩაზე აბაზანების კონცეფციასთან დაკავშირებით, რომელიც ასევე უკვე მოწონებულია საკრებულოს მიერ
საკრებულოს მიერ ამ ევროკავშირის საგრადო კონკურსთან დაკავშირებით და წლის ბოლოს გვექნება კონცეფცია უკვე, რას ვაკეთებ და როგორი იქნება ეს აბანოები და ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტირებადი ადგილი იქნება. ასევე, რა თქმა უნდა, ვითხოვს მაშინ მთელი ქუჩის კანალიზაციის სისტემის მოწყობა. აი, სწორედ კანალიზაციის სისტემის მოწყობა. თუმცა იქ რაც არის გაკეთებული, ისიც მაცხოვრებლებს, რა თქმა უნდა, უკანონოდ არ დაკეთებული, თვითნებურად, მოდი ასე ვთქვათ. მაგრამ კონცეფცია მას დაგვანახებს, ჩვენ სადა როგორ რა უნდა გავაკეთოთ, ეს იქნება უნიშნელოვანესი ერთი ახალი ლოკაცია. ასევე ფიქრობთ, რომ ციფრული პროგრამების გაციფრულება, პროგრამების, რომელიც ქალაქთან დაკავშირებით არის, სწორედ თუნდაც იგივე ლოკაციების მოძებნა და მათ შესახებ ახალი ინფორმაციების მიწოდება, რომელიც ჩვენ დაწყებული გვაქვს და უკვე უნივერსიტეტის ჯგუფთან ერთად მომზადებული არის სპეციალური პროგრამა და სულ მოკლე ხანში ჩვენ iOS-ზე და ასევე Android-ზე გავაკეთებთ ქუთაისის აპლიკაციას, რომელიც პირდაპირ ჩამოიტვირთება. დაწყებულია უკვე ამაზე მუშაობა უნივერსიტეტთან ერთად, გაფორმებული გვაქვს მემორანდუმი და მუშაობს ძალიან ჭკვიანი ახალგაზრდების გუნდი, რომ იქნება ციფრული აპლიკაცია Android-ისთვის, ასევე iOS სისტემისთვის, სადაც ჩამოიტვირთება, იქნება ინფორმაცია ქუთაისში, სადაც აფიშა თუ სად ხდება, რა კეთდება, რა ღონისძიება, რა ლოკაცია, ნებისმიერი ახალი ნიუსი, რაც ქალაში ხდება, ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც ექნება ეს აპლიკაცია ტელეფონში, მიუვა იმ შესახებ, რომ აი მაგალითად დღეს თეატრში პრემიერა, ან მაგალითად ხვალ რაღაც გუნდი ჩამოვა და დაუშვა რაღაც მუსიკალური ასე რომ ვთქვათ, ღონისძიება შეიძლება გაემართოს. ამიტომ ძალიან ბევრი ასე რომ ვთქვათ, მარტო ლოკაციები, რა თქმა უნდა, არ ქმნის ჩამოსვლის ინტერესს. თვითონ მიდგომა უნდა იყოს, აი ჩვენ ვეძახით ხო, ტურისტ ფრენდლი, ტურიზმისთვის მეგობრულად დამოკიდებული ქალაქი, რომელიც საშუალებას იძლევა, რომ აი ეს ტურისტი რომ ჩამოდის, ის სითბო და ნახოს, ის ესე რომ ვთქვათ, თავისი გარემო ნახოს, რომელიც მისთვის საინტერესოა. შეიძლება სულადაც არ გავიდეს, ის დაждდეს სადღაც დაუშვათ რომელიღაც კაფეში და აკვირდეს დაუშვათ იქიდან რიონს და ამით ისიამოვნოს ქუთაისში მისი ჩამოსვლის დროს. ერთი რამე და გითხრათ კიდე, იცი რა, იშვიათად მოიძებნება მსოფლიოში ალბათ ქალაქი და ქუთაისის გამონაკლისია შეიძლება ითქვას, სადაც ქალაქის ტერიტორიაზე შეიძლება დაეშვა რიონზე, იცოცო კლდეზე და საბედნიეროდ ჩვენს ქალაქში არიან ახალგაზრდები, რომელიც ამ საქმეს ორივე ახალგაზრდებს ემსახურებია. მაგრამ ისინი წლებია უკვე ითხოვენ ელემენტარული ინფრასტრუქტურის დაგასწრებდა ვიტყვი. ჩვენ მომდენო საკრებულო სტომაზე, უკვე მიხვდით რა ეთქენას მიდის საუბარი, მომდენო საკრებულო სტომაზე. მიდის იქ თქვა, რომ მომდენო საკრებულო სტომაზე ჩვენ უკვე წარვადგენთ ახალ პროექტს, რომელიც მიზნად ისახავს ჯერჯერობით მოსავლე ახალგაზრდობის სკვერი გვაქვს ამისთვის შერჩეული, თუმცა ესა ბოლო ეს უფრო ლოკაცია არა, სადაც უნდა გავაკეთოთ საცოცი კედელი და ასევე ექსტრემალური სპორტის კაპტოლით მიო. მაგრამ ამ შემთხვევაში გულისხმობ აი ჯაჭვის იქ ჯაჭვისკიზე რაც არის, არა ნახეთ სხვათაშორის იქ რაც არის, როგორც ჩვენ გვითხრეს, ის არ არის იმისათვის საკმარისი, რომ ცოცვა ისწავლო. ცოცვას ჭირდება სპეციალურად მოწყობილი კედელი, რომელსაც ცოცვა მატროები ესეც საშუალება. ის ახლაც იყენებენ. რა თქმა უნდა, იმას ახლაც იყენებენ. იმას ახლაც იყენებენ, იქ ინფრასტრუქტურის მოწყობა არანაირი პრობლემა არა, ნამდვილად უბრალოდ მოთხოვნა ჩვენაც ვიცი და იყო, არის ახლაც, რომ ეს არის, რა თქვა, აი ხელოვნური საცოცი კედელი, სადაც ისწავლის ადამიანი ცოცვას და შესაძლებელია უკვე სხვადასხვა სირთულეები შექმნა ეს კედელი. ასევე იქნება თქვენ ნახავთ ახლა საბოლოო გადაწყვეტილება საკრებულო, სადაც უკვე შევიდა ჩვენ ამ საპროექტო იდეა და დავიწყოთ ამაზე მუშაობას. უკვე ასევე ამ საკრებულო სტომაზე გავა ჯომარდობის ლოკაციების მოწყობა, საწყისი და საბოლოო ლოკაციები. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ნახავთ ამ გადაწყვეტილებასაც საკრებულო სტომაზე და პლუს ამას ასევე როგორც გითხარით, წლის ბოლოსთვის გვექნება 800 ქუჩის რენდერი, რომ ჩამოვყალიბდეთ რა გვინდა. როგორ ხედავთ ამ ქუჩას და რისი აკეთება იქნება მისაღები, მიზანშეწონილი და შემდეგ უკვე აქედან გამომდინარე უნდა ვიზნოთ თუ გავაკეთოთ პროექტი. არ არის მარტივი თემა, ახლა მოდი რაღაცა გავაკეთოთ, ვერ ვიტყვით რა უნდა გავაკეთოთ, ხო უნდა ვიცოდეთ. ამიტომ ამას გარდა ჩვენ ძალიან ბევრი თემა გვაქვს, ასე ვთქვათ, წარმოწებული სწორედ ამ ინფრასტრუქტურის კუთხით. ახლა 45 წუთი ნამდვილად არ გვეყოფა, მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვა, კონკურს ვაცხადებთ მოსწავლე ახალგაზრდობის სახლის პროექტირებასთან დაკავშირებით. ნახეთ გეტყვით. ვიცი რომ ძველი დაპირება იყო, უბრალოდ ცოტა რთული მოსაძებნი შეიქმნა ადამიანი, რომელმაც იცის კონცეპტუალურად როგორი უნდა იყოს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე. კონცეპტუალურად, აი ადამიანს აწუხალოთ ვერ მოიძებნა
გამოცდილი ადამიანი, კომპანია, რომელიც ამას დაგეგმავს. Ну, როგორი ოთახები უნდა იყოს, რამდენი დარბაზი უნდა იყოს, რა გარემოში უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ახალ შენობაზე. არა, არა. ყოფილი პროკურატურის შენობა არ არის, სწორედ ამაზე არ არის კონცეპტუალურად ის შენობა, თავარი ხოლადო ადგილი მოუნაცვლო და ერთი შენობიდან, რომელიც არ ვარგა, გადავიყვანოთ მეორეში, რომელიც არ ივარგებს. ამიტომ ჩვენ კონკურს გამოვაცხადებთ ახლა, მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის დაპროექტებას დაკავშირებით კონცეფციაზე. მის ძველ ისტორიულ ადგილზე დაბრუნებასთან დაკავშირებით პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. აი გვინდა რომ გამათავსოთ ეს და ამავდროულად გეტყვით იმასაც რომ ჩვენ გერმანიის საერთაშორისო განვითარების ფონდთან ერთად უკვე ჩამოსულებიც იყო ჩვენ ქალაქში რამოდენიმეჯერ დაწყებული გვაქვს აი ამ თემის განაშენიანების მომზადება იმისათვის რომ კონდეს ზოგადად ხედვა თუ როგორ შეიძლება ქალაქში კიდე ერთი ახალი ესე ვთქვათ უბნის გაკეთების რა თქმა უნდა თანხები ამისთვის ჩვენ შეიძლება საკმარისი ბუჯეტი არ იყოს თუმცა ეს სისტემა სადაც ინვესტორი უნდა შემოვიყვანოთ გარკული დაინტერესება უნდა შევუქმნათ მას რომ მისი გადაწყვეტილება იყოს მისთვის სასარგებლო და ქალაქის განვითარებისთვისაც რა თქმა უნდა სასარგებლო ამიტომ ვიტყვი რომ ძალიან ბევრი გამოწვევა გვაქვს თუმცა ძალიან ბევრი პროექტები საპროექტო იდეები კონკრეტული პროექტები იმისათვის რომ ქუთაისში მართლაც სულ რამოდენიმე წელიწადში იყოს ინოვაციური ინფრასტრუქტურა და იყოს ისეთი ახალი ლოკაციები, რომელიც ჩვენი ქალაქის ვიზიტორებისთვის, რა თქმა უნდა, იქნება მოსაწონი და მარტო ერთჯერადად არ იქნება ჩვენი ქალაქი ესე ვთქვათ სტუმრების მიერ ჩამოსული და ნანახი. თქვენ ახლა უცებ დავუნებურად თქვით მოსალეს ახალგაზრდობის სასახლეზე დაკავშირებით, რომ პარლამენტის მიმდებარეთო და აი ეს თემა ქუთაისელებისთვის საკმაოდ ესეთი აქტუალური და მტკივნეული თემაა. სამცხოვრად მე ვიცი რომ თქვენ ამ მოსაზრებას რომელიც ქუთაისის საპარლამენტო ქალაქის სტატუსს არ ეთხრობით. ნახეთ, მე მითქვამს და კიდე ერთხელ გავიმეორებ და ვიტყვი. მე საპარლამენტო სტატუსთან დაკავშირებით თქვი რომ როცა გადაწყვეტილება იქნა მიღებული, თუ მე მიუძგები ამას როგორც ქუთაისელი რა თქმა უნდა ეს კარგი იყო, მაგრამ აქ პარლამენტზე გვაქვს საუბარი, საჭიროა სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილება და აზროვნება. ერთ დღესაც ადამიანს გაიგუძა და თქვა რომ მოდი პარლამენტი გადავიტანოთ ქუთაისში, ხო? და არც არავის არ უკითხავს, არც გურულისთვის, არც კახელისთვის, არც ქართლელისთვის, გვინდა რომ გადავიტანოთ. დავასრულებ, ნახეთ, დავასრულებ და სწორედ თქვენს ეთერში ხატია დეკანოიძემ თქვა რომ სამთავრობო სტრუქტურები უნდა გადმოვიტანოთ ქუთაისშიო, რომ თბილისი განიტვირთოს. განსაკუთრებით გადმოიტანეს პარლამენტი ბატონჩემო ქუთაისში და არა იმისათვის, რომ რაღაც მიენიჭებიათ ამ ქალაქისთვის. აი აბსოლუტურად უსმენ ერთ წუთ დავასრულებ. ნახე დავასრულებ ხუჭა, ესა აუცილებლად უნდა ვთქვა, რადგან შევეხეთ ამ თემას, ხო? როდესაც საუბარი გვაქვს ქალაქის სტატუსზე. ისასაც ახლა თქვენთან ეთერში საუბრობ და ქაბატონი ხატია რამოდენიმე დღის უკან, ხო? ან არცოდნაა თვითმართველობის კოდექსის, ან მოსახლეობის შეცდომაში შეყვანა მიგამიზნულად. იმიტომ რომ ქუთაისს აქვს ყველაზე მაღალი სტატუსი, რაც კი შეიძლება ქონდეს თვითმართველობის კოდექსში და გამომდინარე, თვითმართველი ქალაქია. ისეთივე თვითმართველი ქალაქია, როგორიც არის მაგალითად სტრასბურგი. თვითმართველი ქალაქია უმაღლესი სტატუსი. რაც შეეხება საპარლამენტო ქალაქს, საუნივერსიტეტო ქალაქს, სხვანაირ ეკონომიკას, ეს არის ფუნქციური თემა. რაც მას აქვს, აი მაგალითად სტამბული არის თურქეთის ეკონომიკური ცენტრი, ფუნქციური ესა. ამიტომ როცა საუბრობ რაღაც ქუთაისის სპეციალური კანონის მიღებაზე, ხო? ეს ჩვენმა ხელისუფლებამ 2014 წელს დაასრულა ზუსტად იმ ევროპული ესე რომ ვთქვა, წარმატებული გამოცდილები და გამოდინდა, სადაც მოახდინა ყველა თვითმართველობასთან დაკავშირებული კანონების კლასიფიკაცია, უნიფიცირება და ერთ კანონში. თბილისაც კი აღარა აქვს თავისალყე კანონი. იქ არის განსაზღვრული ყველაფერი და ეხლა როცა გვეუბნებიან რომ ქუთაისზე უნდა გავაკეთოთ რაღაც ახალი კანონი შექმნათ, კიდევ ერთხელ ვამბობ, ხო, ქუთაის არაფერი კანონი შექმნა არ ჭირდება, უმაღლესი სტატუსი აქვს. აქ საუბარი არის თვითმმართველობისთვის იმ უფლებების და იმ ვალდებულებების მინიჭებაზე, რა თქმა უნდა თავის ფინანსურ რესურსებთან ერთად, რომ უფრო მეტად შევძლო მე ჩემი თანაქალაქის დახმარება, მისი ასე ვთქვათ უკეთეს გარემო და ასე შემდეგ და შენობების გადატანა გადმოტანით დამერწმუნეთ, რომ დეცენტრალიზაცია, რასაც ისინი იზახიან, არ ხდება. მე კიდე ერთხელ ვამბობ, რომ რა თქმა უნდა, მე როგორც ქუთაისის, რაც უფრო მეტი ინსტიტუცია იქნება. ქუთაისში ჩემთვის კარგი არის, მაგრამ ჩვენ ხო პოლიტიკურად გამართლებულად უნდა ვიზრუნოთ, ხო? იმიტომ რომ
კიდე ერთხელ ვამბობ, არავის, არავისთვის არ უკითხავს, რომ ქუთაისში უნდა გადაგვეტანათ ხოლმე პარლამენტი. ან თქვენც თუ დაიწყეთ კამპანია, რომ დავტოვოთ პარლამენტი ქუთაისში. აი, რამდენმა ადამიანმა გამოხატა თავისი ნება, რომ ითხრა? თავიდან ადამიანებს არისმოდათ, გეტყვით, თავიდან ნამდვილად არისმოდათ ადამიანებს, თუ რა მნიშვნელობა ქონდა ქუთაისის საპარლამენტო დედაქალაქის სტატუსს, მაგრამ დღეს უკვე ძალიან ბევრმა ქუთაისელმა დაინახა, რა ცუდი ეფექტი მოიტანა. ნახეთ, მე ვიტყვი ასეთ თემას, ჩვენ სტატუსი მჭირდება რისთვის? ჭირდება იმისთვის, რომ უფრო მეტი ეკონომიკური შემოსავალი, უფრო მეტი ვიზიტორი, უფრო მეტი კეთილდღეობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ეს ყველაფერი ხო თანხმობრივად განესაზღვრება. ეხლა თქვენ შეგიძლიათ მიპასუხოთ ზარმარტივ კითხვაზე, ხო? რას უფრო მეტი პოზიტივი და რას უფრო მეტი ფინანსური და ეკონომიკური, ესე რომ ვთქვათ, სარგებლოს მოტანა შეუძლია ერთ ინსტიტუციას თუ ტურიზმის განვითარებას, საერთაშორისო უნივერსიტეტს და ასე შემდეგ. ერთი მეორე საპირწონე კი არ არის. არა, ნახე, მაგას ვთქვი, ერთი მეორე საპირწონე არ არის, მაგრამ როდესაც ჩვენ თვლით და ვამბობთ, რომ ქუთაის განვითარება ჭირდება, თუ წიწრება დეცენტრალიზაცია ჭირდება კანონით და არა შენობების და ინსტიტუციების გადატანა გადმოტანით და მეორე იმ მიმართულებებით, რომელსაც უფრო მეტი სარგებლის და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ჩვენი ქალაქის ცნობადობის მოტანა შეუძლია საერთაშორისო, ასე ვთქვათ, ასპარეზზე და კიდევ ერთხელ ვამბობ, ორ წელიწადში თქვენ არ გასატარებლებს ასვლას, ხო, არჩენ არც მე, ნახავთ რამდენი ვიზიტორი იქნება ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში, სადაც იქნება ანდრონული თერაპიის ორი ციკლოტრონი დამონტაჟებული. ეს ნიშნავს იმას, ნახეთ, რომ ნამდვილად არავინ არ არის წინააღმდეგი, ამიტომ ამ ქალაქს კიდე ერთხელ ვამბობ, ერთი მეორე საპირწონე არ არის, მაგრამ განვითარებაზე როცა მივდივართ და როცა ეკონომიკური ეფექტი გვინდა ქალაქში ქონდეს, ხო? აი ეს იქნება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ეფექტის მომტანი და იმ პარლამენტში ყველა თბილისელი მუშაობდა, დამლაგებლები იყვნენ, ხოლოდ ქუთაისიდან აყვანილები, რომ მიეხედათ იმ შენობისთვის და ეს იყო ბიზნესის მომენტი. ნახეთ, ძელვადიანი პროექტი, ახლა იმედიანი თანხმებით, რომ ეს ძელვადიანში ამას არ ეკნებოდა ისეთი ეფექტი. ხო, აბა მაშინ რატო ლაპარაკობთ, რომ ეს ეფექტი ეკნებოდა? ეფექტი მაგალითად არის, ეფექტი მაგალითად არის ის, რომ წელს ქუთაისში 1700 ახალი სტუდენტი შემოვიდა. აი ეს არის ქალაქის ეფექტი. ხო, არა, მაგას ვამბობ, კი თანხმდებით, მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ, ერთ როცა საზრდავთ აი ამ თემას, ხო, ვამბობ, რომ ქუთაისელებსაც ხო გახსოვთ, როგორი იყო, როცა დაიწყო მე კამპანია და წერდნენ დირექტორებს, სკოლის დირექტორებს, პედაგოგებს, რომ გვინდა პარლამენტი ქუთაისში, გვინდა პარლამენტი ქუთაისში. და თქვა ხატია დეკანოიძემ, თქვენს ეთერში შეგიძლიათ ხო ნახოთ, რომ თბილისის ინსტიტუციები უნდა გადმოვიტანოთ თბილისიდან ქუთაისშიო, რომ თბილისი განიტვირთოსო. ამიტომ გადმოიტანეს შემობატონო პარლამენტი იქ, რომ განწმითვა უნდა და არა სხვა მიზნის გამო. ხო, ალბათ მეტახმებით, რომ მთელი საქართველოს ამის უკვე თბილისშიც. ქუთაისი დამეთანხმები ალბათ ხუჩა, რომ პარლამენტის გარეშედაც ყოველთვის იყო დასავლეთ საქართველოს ადმინისტრაციული ცენტრი. და კიდევ არის, ნახეთ, ნახეთ, არის ქალაქი, რომელსაც მოსახლეობის ნახეთ, ნაწილი ტოვებს პოლიციას. აი, მაგ დატოვებასაც დაკავშირებსაც გეტყვი და გაგცე პასუხს, მაგრამ ამას დავასრულებ, ნახეთ. და ამიტომ ჩვენი გენერალური განვითარების გეგმის მთავარი იმ 4 პუნქტიდან ერთ-ერთი მთავარი, სხვათაშორის არც ერთ ოპონენტს არ აქვს წაკითხული. უსმენე მე სანამ წამოვიდოდ თქვენ გადასამაში, უსმენე ყველა ოპონენტს, რომელიც ყავდა მოწვეული. არა, ელემენტარულად შენს დასმულ კითხვაზე ვერ უპასუხა. და გადავიდა სხვა თემაზე, სუსიო და შესაძლებელია ჩართულიო ამის მომზადებაში, ნუ რა, რა ხრაზია და საუბარი, ხო? ჟურნალისტები, პროფესიული წრეები, რა ვიცი, ვინ არისო ჩართული, რომ დასწრებულიყვნენ ამ იმასა, განხილოს. ნუ, გამონებოთ ამ თემას თავი და იმ 4-დან ერთ-ერთი არის უბრალოდ ადმინისტრაციული ცენტრად ქუთაისის გადაქცევა. ხო, რა თქმა უნდა, ბათუმს არ გულისხმობ, იმიტომ რომ ეს არის ცალკე თემა არის. და ამიტომ ეს ქუთაისი იქცევა კიდევაც და იქნება კიდევაც ადმინისტრაციული ცენტრი, რა თქმა უნდა, ამას ის არ გულისხმობს მარტო ინსტიტუციების აკუპნას, ხო? აი, ჯანდაცვის ფერულ აკუპნას მაგალითად. ხო, ვიცი და თავქმები, თამაზე რომ აფხაზეთით ამას გადმოყვანილი ძმია ვატყობებ თბილისში, აღარავის აღარ მიყვანს. დამთავრდა ქუთაისი არის დასავლეთ საქართველოს სამედიცინო ცენტრი და მადლობა ჩვენ ექიმებს. ამისათვის და მკობითა წინააღმდეგ ბრძოლასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო. განათლების ცენტრი არის თურა ჩვენი ქალაქი. იყო ტრადიციულად და იქნება, რა თქმა უნდა, განათლების ცენტრი ჩვენი ქალაქი და როცა განათლება არის ეროვნული იდეა და შენი ქალაქი არის ამ ეროვნული იდეის მთავარი ქალაქი, ხო? აღიაროთ, რომ მე არ ვაპარაკობ ამ შემთხვევაში ახალ უნივერსიტეტზე, საერთაშორისო უნივერსიტეტზე, არსებულ წერეთლის უნივერსიტეტზე, ნუ მეტი ხელშეწყობა უნდა და ხარისხი ალბათ სასურველი და უკეთესია. ჩვენ, რა თქმა უნდა, ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ უნივერსიტეტებთან. იგივე ქუთაისის უნივერსიტეტთან გავაფორმეთ სულ რამოდენიმე თვის უკან და მემორანდუმი ერასმუს პლუსის ევროკავშირის პროგრამაში აქტიურ ჩართულობასთან დაკავშირებით ორმხრივი პროექტი იქნება. რაც შეეხება წერეთლის უნივერსიტეტს, ჩვენ გვაქვს დაწყებული
გავაჟღერე ფეხარმაშ დასამარ პრინციპში აცადაფილი არ არის. გვაქვს დაწყებული გარკვეული თანამშრომლობა განათლების სამინისტროსთან და ასევე თეატრალურ ინსტიტუტთან ერთად ქუთაისში თეატრალური ფაკულტეტის გახსნასთან დაკავშირებით და დავიწყეთ უკვე აკრედიტაციაც გავლილი აქვს. ეხა გვინდა რომ ყოფილი პოლიტექნიკური ინსტიტუტის კლუბის შენობა მოვაწყოთ იმისათვის რომ გახდეს და ამაზე პროექტის გამზადებული აქვს უკვე წელიწადში უნივერსიტეტს დაფინანსების საკითხზე მუშაობთ და ყოველ ორ წელიწადში ერთხელ აი ამ ფაკულტეტზე მიიღება იქნება ქუთაისში და არა თბილისში. ამიტომ იქაც ახლა რა შეიძლება საერთაშორისო უნივერსიტეტს ხო მე ვიტყვით თემას მაგალითად რომ დამოკიდებულებას უნივერსიტეტის ქალაქის მიმართ არც ერთი სტუმარი თქვა 90% რომელიც ჩამოვიდა უნივერსიტეტში არ ყოფილა ესე რომ მე და ქალაქის წარმომადგენლები არ შეხვედროდნენ და ქალაქი არ წარედგინათ. ჩვენ სელას გრანდიოზულ ასე ვთქვა მიღებასაც ველოდებოდით წელს რომელიც უნდა ჩატარებულიყო უნივერსიტეტის ეგიდით, თუმცა ისიც ასე ვთქვა ონლაინ თემაში გადავიდა სამწუხაროდ პანდემიიდან გამომდინარე და მე ხშირად ვამბობდა კიდევ ერთხელ გამორდები და ვიტყვი რომ უნივერსიტეტები, იმიტომ რომ ესეთი განათლების სინერგიული განვითარების ქალაქი უნდა იყოს, ჩვენი რაც გვიწერია აი ამ გეგმაში, უნივერსიტეტები არა მარტო განათლების, არამედ ქუთაისის იქნებიან განვითარების ლოკომოტივები. აი ესე უნდა წავიდე ჩვენ მეცნიერებასთან თანამშრომლობით. და რაც შეეხება, არ დამავიწყდება აუცილებლად უნდა ვთქვა მიგრაციასთან დაკავშირებით. ნახეთ, მიგრაციის თემა მე პრობლემად ვერ უყურებ და აღვნიშნე რატო. მიგრაცია პრობლემა იყო მაშინ, როდესაც 10000-ობით ლარს იხდიდა. ვთქვით, შიგადად კიდეც 10000-ობით ლარს და დოლარს როცა იხდიდა ჩვენი მოქალაქე, რომ გასულიყო საზღვარგარეთ და იქიდან ვეღარ ბრუნდებოდა. ვერ ბრუნდებოდა, იმიტომ რომ დარღვევაში იყო უკვე და რა თქმა უნდა, ეს პული დაეკარგებოდა. თუ მიგრაცია არ გვინდოდა მაშინ ამ შეთანხმებას ევროკავშირთან რატო ხვდებოდით, რატო მიხწოდეთ იმისკენ, რომ ეს ყოფილიყო შეთანხმება, რომ ჩვენ მოქალაქეებს ქონდათ უვიზოთ მიმოსვლის საშუალება და წავიდეს ახალგაზრდა, ხო ბევრი ვიცით, ქუთაისში ყველამ ყველაფერი რეზუმს ნახეთ, დავასრულებ. ეს არ იქნება აძლევს საშუალებას, მათ ჩავიდნენ საზღვარგარეთ, დააგროვნენ გარკვეული კაპიტალი და დაბრუნდნენ თვითონ ოჯახში და ოჯახს მოახმარონ, ბიზნესს მოახმარონ. ბევრი ახალგაზრდა ხო ვიცით, გასული პროგრამებით გერმანიაში ძირითადად მიდიან ზაფხულზე, მუშაობენ, ჩაბოდიან და ბევრი მაგარი ცილე ბიზნესი წყებს, ოჯახს ეხმარება. პირიქით, მე ვფიქრობ, რომ რაც უფრო მეტი ადამიანი გავა და დაბრუნდება. კი არ გავა და დაბრუნდება და დააგროვებს ევროპაში ფულს, გამოცდილებას და იციან, მე ახალგაზრდებმაც ხო დღეს ხო ყველაფერი ფინანსებთან დაკავშირებული არის. ევროკავშირში შენი თავის დამკვიდრება ძალიან რთული არის. იმიტომ რომ მოქალაქეობაც არ აქვს, ხო? ვერ დაიწყება, ასე ვთქვათ, ოფიციალურ სასახლის კეთებას. იქიდან დაბრუნებული ხალხი, ახალგაზრდები აქ იწყებენ მე უკვე ბიზნესს და აქ უკვე უვითარდებათ იმის საშუალება, რომ თავის სამშობლოში, თავის ქალაქში დაიწყონ საქმიანობა და ჩვენ თუ ვამბობთ, რომ რატო მიდიხართ და უკან ევროპაში და არ წახვიდეთ და აქ დარჩი და რა, ჩვენ რა თქმა უნდა შევთავაზოთ ახალგაზრდებს. და ახლა შეგვიძლია ხო, ნახოთ, შენ ზარაერთი წელი გიმუშავე საქართველოს სექტორში, შევიდეთ ჯოვჯიზე და 1000-ობით ჩამონათვალი არის, მაგრამ მიზერული ხელფასები. და ეს არის. ჩვენ ხო ასე დავიწყეთ მიზერული ხელფასები. მაგალითად 51 ლარი ხო და ხელფასი რო დავიწყე. ის მაშინ იმოდოზე ეკმე. ლარს გაცილებით მეტი. ნუ ახლა რამდენ უნდა ქონოდა? აი, ისოც ვერაფერს ხედავ ახალგაზრდებს და არ მომწონს. პირიქით, მე მივესალმებით ახალგაზრდები წავიდნენ, შეხედონ ახალი თვალით. ოჯახებს ტოვებს. ხო და ნახეთ. წავიდნენ, მათ ურჩევნიათ არ ხონდეთ სამუშაო. მესმის, მაგრამ კი. გეთანხმები ამაშიც, მაგრამ ამაში ცუდი არაფერი არა, თუ ახალგაზრდა წავა, უნარჩვევებს გამოიმუშავებს, ისწავლის, ფულს დააგროვებს, გარკვეულ დანაგროვებს, დანაგროვებს გააკეთებს. დაბრუნდებიან, ხუჭა დამერწმუნდა, იმიტომ რომ იქ საცხოვრისი ძვირია, ყובה ძვირია, ტრანსპორტი ჩვენთან შედარებით ვაპარავთ, ხო და როცა შეხედავს გონიერი ადამიანი, ხო ჩვენ რამდენი ადამიანი ვნახეთ, ეხა დაბრუნებული საქართველოში, ათწლობით რო იყო წასული მიგრაციაში. ჩამოვიდა და ძალიან ბევრმა დაიწყო ნელ-ნელა ბიზნესის კეთება, საქმის კეთება. და ვინც არ დაბრუნდა ისედაც. არა, გასაგებია, მაგრამ ეს ხო კარგი მაგალითია, რომ იქნაშობი თანხა შეიძლება აქ უფრო, ასე ვთქვათ, ეფექტურად გამოიყენო. აქ დახარჯე. ჩვენი დრო საწუხაროდ შეზღუდული ვარ, დროში ნასასულს მივახორდა და მე მინდა გთხოვოთ ეს კამერა თქვენზე მუშაობს და უბრალოდ უთხრათ ქუთაისელებს, რატომ უნდა მისცენ სოსო ხახალეშვილს ხმა და რატომ უნდა დაგიჭიროთ ხარი? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, აქედან დავიწყებ კიდე ერთხელ, რომ ეს საშუალება მეძლება. რა თქმა უნდა,
ძალიან გულღია და ძალიან ამაყათმინდა მიმართო ჩემს თანაქალაქელებს და კიდევ ერთხელ მადლობა გამოუცხადო იმ გვერდზე დგომისათვის და მხარდაჭერისათვის რომელიც ჩვენ მქონდა წინა არჩევნებში და მეპირა და თქმა უნდა შეიძლება ადამიანმა ძალიან ბევრი დაპირება მოისმინო, ძალიან ბევრი დაპირებაზე, ესე რომ ვთქვა, ისაუბრო ამ პირიქით გაცე, მაგრამ მე ალბათ ერთ და მთავარს ვიტყვი, რომ ეს ქალაქი ურთიერთობის ქალაქია და ამ ქალაქში ძალიან დიდ პატივის ცემა არის სწორედ ურთიერთობებიდან გამომდინარე და მე ხამაღლა ვიტყვი და ხშირად ხაზგასმითაც ვამბობ, რომ მე ძირძველი ქუთაისელი ვარ, ძირძველი ქუთაისელი ოჯახიშვილი ვარ, იმიტომ რომ მე მესმის ამ ქალაქის სუნთქვა, ამ ქალაქის პრობლემა, ამ ქალაქის სიახლე და დარწმუნებული ვარ, რომ აი ეს ყველაფერი, ჩემი მეგობრები, ჩემი ურთიერთობა და ასე შემდეგ არის ის უმნიშვნელოვანესი, ასე ვთქვათ, პლიუსი, რომელიც მე გამაჩნია სხვა ოპონენტებთან დაკავშირებით და როცა არის საუბარი, რომ რატომ ხარ სხვასთან უფრო შედარებით უფრო მეტად ძლიერი ვარ, იმიტომ რომ აი ესეთი გარემოცვა მყავს, ესეთი ხალხი მყავს, პროფესიონალები, რომლებიც ჩემი გუნდის წევრები არიან და ეს ხალხი, რომელსაც ამ ქალაქში მომიპოვებია პატივისცემა, დაბადებული, გაზრდილი აგრეთვე ვარ და ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ალბათ მაქ იმის საშუალება არამხოლოდ ამ უწეთობიდან გამომდინარე, არამედ ასევე ჩემი პროფესიონალური ნაჩვენებიდან გამომდინარე, რომ ჩვენს ქალაქს, ჩვენს ქუთაისს უკეთესი ყოველდღე დღე შევთავაზო და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი თანაქალაქელები მობრძანდებიან 2 ოქტომბრის არჩევნებზე, მინდა ეს მოწოდებაც გავაკეთოთ რა აუცილებლად მომძალეთ არჩევნებზე და მხარი დაგვიჭიროთ ჩვენი გვერდზე დგომა, ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია და ჩვენ ერთად შევხვდით ჩვენი ქუთაისის უკეთეს ყოველდღე დღეს. წარმატებას გისურვებთ, ძალიან დიდი მადლობა, რომ ვარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე უბრალოდ ერთს ვიტყვი, რომ წარმატებული ქალაქის მერი, წარმატებული ქუთაის ნიშნავს თავისთავად. წარმატებული ქუთაისი კი წარმატებული საქართველოსთვის უმნიშვნელოვანეს თემაა. რა თქმა უნდა, მე ტელემაყურებლებს, ჩვენს მაყურებლებს შევახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო იოსებ ხახალიაშვილი, რომელიც არის ქართული ოცნების მერობის კანდიდატი ჩვენს ქალაქში. მე გახდით ხვიჩავაშაპმაძე ჟურნალისტი, მადლობა რომ ვიყურებდით, კარგად ზრუნავდით, მომავალში ახლა გამოდით. Thank you.